მოხარული ვარ გადაცნოთ რომ გაიხსნა სეზონი ნანაკლის აკვაპარკში. ველოდებით ბედნიერ დასვენებას და გართობას გთავაზობთ. უმედია გვეწვევით, გაერთობით და სასიამოვნო განწყობით დატოვებთ ჩვენ აკვაპარკს. აკვაპარკი მუშაობს დილის 11 საათიდან 7 საათამდე. Ბავშვი შესვლა 6 წლამდე არის უფასო. Გამართული აკვაპარკი ბოლომდე. Ამიტო ყველანაირი პირობა არის ჩვენთან რომ სასიამოვნო განწყობა დაგჭირდეთ. ანაკლია და აკვაპარკი გულითა და დილის დამსვენებლებს ყველასთვის მისაღები ფასებია. ყველაფერი გამართულია, ანუ შეძლებთ სრულად უსაფრთხო დასვენებას, ასე რომ გელით ყველას. Როგორც სეზონის გახსნასთან დაკავშირებით, ასევე ჯემფესტის ფესტივალთან დაკავშირებით, ჩვენი მხრიდან მოწესრიგებული იქნა სხვაში შემავალი ბილიკები, ასევე გარეგანათების ნათურები, ბოძები, ყველაფერი განათება მთლიანად, ასევე ხელოვნურ როგორც ხელოვნურ საფარიანი, ასევე ქვიშის სტადიონები, ასევე დამატებით დაემატა ტერიტორიაზე სველი წერტილები, საპირფარეშოები, დუშები და ასე შემდეგ. ჩვენი მხრიდან კეთდება ასევე დამატებით დამცავი ღობეების ტერიტორიის შემოსაფარგლო ღობეები და მთლიანად ინფრასტრუქტურა, რაც შეიძლება ითქვას, არსებობს ბულვარზე, სრულად არის მოწესრიგებული და აღდგენილი, რისი აღდგენაც იყო შესაძლებელი. კერძო ტერიტორიებზე ჩვენ ვერ ჩავერევით და თვითონ თავიანთ კაფის მიმდებარე ტერიტორიებს თვითონ აწესრიგებენ და მიმდინარეობს შენებლობა.